27 პირდაპირ ეთერში ბრუნდება, ჩვენ შეკითხვებს მამუკა მდინარაძე პასუხობს. ბატონო მამუკა, ქართული ოცნების დაპირებები, სწორედ ამაზე მინდა განვაგრძოთ თქვენთან საუბარი. ადამიანის უფლებების დაცვის ნაწილში პირდაპირ წერია ასეთი რამ, რომ გაგრძელდება სამართლიანობის აღდგენის პროცესი, ხელისუფლება გამოიყენებს ყველა სამართლებრივ მექანიზმს, რათა თითოეულ ადამიანს აღუდგეს წინა ხელისუფლების მიერ დარღვეული უფლება და დაისაჯონ შესაბამის დანაშაულში ბრალდებული პირები. კოაბიტაციის გამოგასული 4 წლის განმავლობაში მართულ გუნდს ფაქტია ძალიან ბევრჯერ საყვედურებდნენ, იგივე სამართლიანობის აღდგენის პროცესის გაჭიანურებასთან დაკავშირებით. დღეს რა შეგიძლიათ გვითხრათ, არის თუ არა დასრულებული კოაბიტაცია? მოდით ვიყოთ ობიექტურები. სანამ კოაბიტაციაზე გიპასუხებთ, სასაყვედურო გარკვეულწილად მე რომ მართალი ვიყო ყოველას წინაშე და ჩვენი გუნდის თითოეულ წევრი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დინამიკა შეიძლება არ იყოს დამაკმაყოფილებელი. თუმცა სამართლიანობის აღდგენის პროცესი დაწყებულია, სპეციალური დეპარტამენტი შექმნილია საქართველოს პროკურატურაში და საკმაოდ წარმატებით მუშაობს, თუმცა თუ ჩნდება განცდები, რომ თქვათ, ეს დინამიკა, რაც მე ვახსენე, არ არის დამაკმაყოფილებელი, შეიძლება საფუძვლიანიც იყოს. თუმცა უკვე ბოლო დროს ჩვენ ვამჩნევთ, ჩვენი დაპირებებით ასეთია და ეს დინამიკა კიდევ უფრო გაგრძელდება, რომ ქონების დაბრუნების ნაწილში მაგალითად საკმაოდ წარმატებით მუშაობს ეს დეპარტამენტი და თუ იქნება მაგალითად ეს სუბიექტურ აზზე ზეღან საუბრობდით, ეს დავაფიქსირებ ერთ-ერთ სუბიექტურ აზრს, ამის უფლებას მიცემ ჩემ თავს, თუ იქნება თქვათ კადრების გაზრდაზე ამ დეპარტამენტის შემადგენლობაში საუბარი, მე სიამოვნებით დავეთანხმები ამათ, იმიტომ რომ მე ვიცი ამ დეპარტამენტის მუშაობის სპეციფიკა და იქ საკმარისი კადრები ამისათვის არ არის და დიდი სიამოვნებით დაუჭერდი ამ ინიციატივას მხარს. გუშინ მაგალითად ჩვენ გვახსოვს სულხან მოლაშვილის ოჯახთან დაკავშირებით ქონების დაბრუნების საკითხი და ეს მხოლოდ მხოლოდ მისასალმებელია და ეს უნდა იყოს პრეცედენტული და გაგრძელდეს კიდევ მეტი შემართებით ეს საკითხები. კოაბიტაციას რაც შეეხება, ბუნებრივია, ბოლო არჩევნება ამას დაუსვა წერტილი. ზეღან ჩვენ საუბრობთ და აღარ განმეორდები, რომ 80%-ით ბოლოს ნაციონალური მოძრაობისათვის მოგებულმა არჩევნებმა ეს შეკვეთა მიცა ქართულ ოცნებას. ჩვენ მუშაობთ აბსოლუტურად თავისუფლად, ძალიან ხშირად, როდესაც მაგალითად ჩემ მაჟორიტარულ ოლქში დავდიოდი შეხვედრებზე, ეს საყვედურები მოდიოდა ხოლმე და ხშირად მე ვცდილობდი, რომ მათ პოზიციაზე შესულიყავი, გამეთავისებინა ეს ყველაფერი, რაც ამ ხალხის ირგვლივ ხდება და მეთქვა, რომ მართალი ბრძანდებით. კი ბატონო, ერთი წლის განმავლობაში პრეზიდენტის ყოფნამ, ორი წლის განმავლობაში თვითმმართველობამ, შემდეგ ეროვნული ბანკი და ასე აღარ გავაგრძელებ ბევრს, ამან გარკვეული დაღი დაასვა მმართველობის 4 წელს, თუმცა მაინც მოხერხდა, რომ გარკვეული წინსვლა ყოფილიყო და საფუძველი ჩაყრო და იმ ყველაფერს, რაც ჩვენ უნდა განვავითაროთ მომავალში და სწრაფი განვითარება ამით უზრუნველყო. და ეს საფუძველი არის სხვას რომ ყველაფერს თავი დავანებოთ, ეკონომიკურ ჩვენ საყვედურობენ ხომ რომ არ არის თქვა რაღაც პარამეტრები ისე გაზრდილი, თუმცა ეს არის სწორედ საფუძველი და თავისუფლება, მათ შორის ბიზნესის ადამიანის უფლებების გარდა არის ის საფუძველი, რომელზეც უნდა დაშენდეს შემდეგ სწრაფი განვითარება და კეთილდღეობა. ხა რაც შეეხება იმ საკითხს ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით, რაზეც ხშირად საუბრობენ ხოლმე, რატომღაც ჩნდება კითხვები და გუშინაც ერთ-ერთ ეთერში დამისვეს მაკა კითხვა, არ გამკვირებია სხვათა შორის, იმიტომ რომ სამი მოსმენი მქონდა, რომ ხომ არა მოხდება ისე, რომ დაუშვათ ამ ადამიანის უფლებების არ გაზრდის, ასე თქვა, და აქ ხომ არ გავიყინებით ხარჯზე, ეკონომიკის განვითარებას უფრო ხომ არ მივაქცეთ ყურადღება? არამს და არამს, პირიქით, ყველას მინდა ვუთხრა აბსოლუტურად მთელი, რა ვიცი, პასუხისმგებლობით, რომ თუ ადამიანის უფლებები, თუ ბიზნესის თავისუფლება, თუ ის მთავარი მონაპოვარი, რაც ქართულმა ოცნებამ შეძლო ამ 4 წლის განმავლობაში, არ შევინარჩუნეთ, არ განვამტკიცეთ, არ განვავითარეთ ადამიანის გარკვეულწილად პირდაპირ კავშირში და ეკონომიკის განვითარებასთან. რა თქმა უნდა, დემოკრატიის ხარისხი, მე ვფიქრობ, ერთ-ერთი ის აუცილებელი პირობაა, რომელიც ეკონომიკის განვითარებას პირდაპირ მოქმედებს, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს ჩემი ნათქვამი. ეს არის აუცილებელი პირობა, რომელიც უნდა იყოს, შეიძლება პირდაპირ ესე მასში არ იყოს, რაღაც ადამიანმა თქვათ, კითხვის ნიშანი ადამიანს გაუჩნდეს, მაგრამ თუ დემოკრატიის ხარისხი, თუ ასაც ევმის ბიზნესის თავისუფლება, რაც უკვე მაგ ლოგიკური არის ძალიან მარტივი, ეს არის საფუძველი იმისა, რომ ეკონომიკა განვითარდეს, მეტი სამუშაო ადგილები შეიქმნას, ჩვენ ვილაპარაკეთ რეინვესტირებაზე, ჩვენ ვილაპარაკეთ მოგების გადასახადის გაუქმებაზე, ეს არის ერთი ლოგიკური ჯაჭვი, რომელმაც საბოლოო ჯამში ისე განვითარება და პროგრესი უნდა უზრუნველყოს. ახსენეთ, დაპირებებს შორის არის მომდევნო 4 წლის განმავლობაში ადამიანის უფლებების დაცვის ინსტიტუციური მექანიზმების კიდევ უფრო გაძლიერება, გაგრძელდება სასამართლო სისტემის რეფორმა, როგორც ინსტიტუციურ დონეზე სასამართლოს დამოუკიდებლობის ისე ცალკეული მოსამართლის მიუკერძოებლობის უზრუნველსაყოფად, რადგან წინამძღოლის პარლამენტმა სასამართლოს რეფორმის მესამე ტალღის დაკანონება ვერ შეძლო. სასამართლო სისტემაში ზოგადად ყველაზე პრობლემურ ნაწილად რამე გაჩნიათ?
იცით რა, ძალიან პრაქტიკულად რომ მივუდგეთ ამ საკითხს, მე ადვოკატები წლების განმავლობაში გეტყვით ახლავე, წლების განმავლობაში და რასაც მე ხედავდი ჩემი თვალით და რა პრობლემებს თვითონ მოსამართლეებს აწუხებდა და ისინი პირად საუბრებში ამას არ მალავენ, ეს არის მაგალითად საქმეთა რაოდენობა. Თქვენ ვერ წარმოვიდგენთ რამდენი, ვისაც შეხება არ ქონია სასამართლოსთან, ალბათ ვერ წარმოუდგენია რამდენი არაათეული, არამედ ასეული საქმე აწერია თითოეულ მოსამართლეს განსაკუთრებით სამოქალაქო და ადმინისტრაციულ საქმეებთან მიმართებაში. ადმინისტრაციულ საქმეების რაოდენობა არის გაზრდილი. როდესაც ადამიანს მოლოდინი გაუჩნდათ იმისა, რომ საქმე სასამართლოში ობიექტურად წყდება, მიმართვიანობამ, სარჩელებმა ამ კუთხით იმატა. შეუძლებელია ძალიან პრაქტიკულ თემაზე რომ ვისაუბროთ, ერთმა მოსამართლემ 600 და 700 საქმე განიხილოს ისე, რომ თქვათ ხარისხი ობიექტურობის მათ შორის თუნდაც ახლა გაცნობა უნდა ელემენტარული ხო ამ საქმეს, ხარისხი უზრუნველყოს ისეთი, რაც მართლმსაჯულებას და ქვეყნის რაღაცნაირად, აი თუ დამოუკიდებლობა სასამართლოში არის უზრუნველყოფილი, აქ უზრუნველყოს ისე, რომ ეს დამოუკიდებლობის ხარისხი იქნებოდეს და გარკვეული ეჭვები არ გაჩნდეს. ანუ მარტო ობიექტურობაზე არ არის ხარისხი მართლმსაჯულების არ არის, ოდესაც 1000-მდე საქმეს განიხილავს ერთ მოსამართლე და ეს გამოსასწორებელია. სხვათაშორის ჩვენ პროგრამაშიც და პრაქტიკულადაც დავაანონსე ცვლილებები, რაც შეეხება კომერციული, ეგრეთ წოდებული კომერციული დავების განხილვას. ანუ უნდა შეიქმნას და ეს უკვე არის ჩვენი პროგრამის ნაწილი და ეს 4 წლის განმავლობაში ასე დაალაგდება, უნდა შეიქმნას ბიზნეს დავების ეგრეთ წოდებული განხილვის სასამართლო პალატა, რომელიც ამ პრობლემას ნაწილობრივ მოხსნის და როდესაც საუბრობენ ხოლმე იმაზე, რომ თქვათ რაღაცა ყადაღების თემა, ეს ყადაღებული ყადაღების თემა, რომელიც აფერხებს ბიზნესის განვითარებას და ბიზნეს წარმოებას, ასე თქვათ საქართველოში, ეს პრობლემები შედარებით დაალაგდება და გასაგებია. რაც შეეხება ეგ შრომის უსაფრთხოება და საქმებულთა პრობლემები და პირობები, ძალიან ბევრი კრიტიკა ისმოდა იგივე, თუნდაც ხელისუფლების მისამართი სხვადასხვა ინციდენტებთან და მომხდარ ფაქტებთან მიმართებაში. საინტერესოა ამ საკითხების მოგვარება ისე, რომ არც დასაქმებულის უფლებები შეიზღუდოს და არც დამსაქმებლის, როგორ წარმოგიდგენია და რამდენად არის შესაძლებელი უახლოეს მომავალში? მაგ ალბათ გახსოვთ გასულ წლებში განხორციელებული, არ გულისხმობ წინა 4 წელს, უფრო ადრე განხორციელებულ უფლებებს, სადაც ერთი მხარის უფლებები მეტად გახსოვთ ეს ალბათ და ამაზე აღარ შევჩერდები და აღარ დავღლი მაყურებელს. ყოველ შემთხვევაში ერთი რამ კითხადია, რომ ყოველთვის ძალიან ცნელია ნებისმიერი ქვეყნის შრომითი კანონმდებლობა ამ კუთხით. ძალიან თქვათ დასაფიქრებლად არის ხოლმე ცვლილებები, მაგალითად ევროპის ბევრ ქვეყანაში არის ისეთი საკითხები, როდესაც ბალანსის დაცვა უჭირდა. ჩვენც ეს პრობლემა გვექნება, როდესაც საუბარია რომ დასაქმებულის უფლებები იზრდება, ბუნებრივად დამსაქმებლის ეს ხანდახან ლეგიტიმურ პრეტენზიებსაც იწვევს და ისე არ უნდა მოხდეს, რომ თქვათ ბიზნესსაც თქვათ თავისი გასაქანი უნდა მივცეთ. დასაქმებულის უფლებები მე ამ შემთხვევაში ბიზნეს მხარეს არ ვარ, ვამბობ აბსოლუტურად ნეიტრალური თვალით და კუთხით დანახულ რეალობას, რომ როდესაც დასაქმებულის უფლებებს ვლობირებთ, ამ შემთხვევაში არ უნდა დაგვაუწყოს, რომ ბიზნესმენს არ უნდა შეეზღუდოს თავისუფალი მოქმედების უფლება. თუმცა როდესაც საუბრობთ ბიზნესზე და როდესაც თუნდაც სახელმწიფო დაწესებულებებზე საუბრობთ, აქ არ უნდა დაგვაუწყოს, რომ აუცილებლად მოქალაქის უფლებები მაქსიმალურად უნდა იყოს დაცული და ვერავინ შეძლოს, თქვათ, რაღაცა პრიმიტიული მიზეზების გამო ამ ადამიანის თუნდაც სამსახურიდან დათხოვნა და ელემენტარული შრომითი პირობების უგულებელყოფა. შესაბამისად, აი ამ ბალანსთან მიმართებაში ძალიან ბევრი ცვლილებაა მისაღები. დარწმუნებული ვარ, პრაქტიკაში, როდესაც ჩვენ საზოგადოების სხვადასხვა წრეებს ჩავრთავთ, ეს ბუნებრივი ამბავი და ესეც იქნება და პრაქტიკოსებსაც დავეკითხებით, შესაბამისი საკანონმდებლო ნორმები მაქსიმალურად უზრუნველყოფენ, რომ ეს ბალანსი იყოს დაცული. ეს არის ამოსავალი წერტილი. გასაგებია, დაახლოებით 2 წუთი დამჭირდა და მინდა რომ ორი შეკითხვა მოვასწრო. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, საკმაოდ დიდი ნებადაღელვა გამოიწვია საზოგადოებაში ამ თემამ. ზვარეში დღეს ადგილობრივებმა გამართეს აქცია და ისინი ჩინური კომპანიისგან საქმიანობის შეჩერებას მოითხოვდნენ, ამ კომპანიის საქმიანობის შეჩერებას. მიზეზი იყო მომხდარი ფიზიკური დაპირისპირება, რომლის დროსაც ჩინელმა დამსაქმებელმა არმატურის ნაჭრით ასეთი სამწუხარო ფაქტი მოხდა. 1000-მდე ადგილობრივი დასაქმებული ცემამ დაკავებული არის აი ამ კომპანიის სამი წარმომადგენელი, თუმცა მე მაინც მაინტერესებს თქვენი პოზიცია, სახელმწიფოს პოზიცია როგორი უნდა იყოს აი ასეთ დროს მსგავს შემთხვევებში? ამაზე პასუხი არის ერთი, ლოგიკური და ძალიან მარტივი. ნებისმიერმა ადამიანმა, რომელი ქვეყნის მოქალაქეც არ უნდა იყოს ის, როდესაც ის დანაშაულს ჩაიდენს, მას უნდა კონდეს შეგზნება, რომ მას აუცილებლად დააკავებენ და მას აუცილებლად მოთხოვენ ამისათვის პასუხს. სხვათა შორის
ეს არ ვიცი, შეიძლება ცოტა ზედმეტად კი მოეჩვენოს ვიღაცას, მაგრამ აქაც ძალიან გულწრფელი მინდა ვიყო. დღეს მთელი დღე Facebook სტატუსს მივადევნე, რამდენიმე წუთი მქონდა ამის საშუალება, თვალი და მთელი დღის განმავლობაში Facebook სტატუსები აგებული იყო იმაზე, რომ არ დააკავეს, იმიტომ რომ ისინი იყვნენ სხვა ქვეყნის მოქალაქეები, ეს არ გამართა, ისინი დააკავეს, როგორც თქვენგან ვიგებ ხოლმე, არ მქონდა ეს ნიუსი, ჩემთვის ცნობილი არ იყო და არ უნდა კონდეს განცდა ვინმეს, რომ რაც ახლა გასაგებია, რომ ჩვენ პატრიოტებს ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქეს, მაგრამ დამნაშავე საქართველოს თანაბრად, აბსოლუტურად თანაბარ უფლებ მდგომარეობაში უნდა ჩავაყენოთ დამნაშავეც კი და მათ შორის ადამიანები, რომლებიც თქვა პრევენციული ხასიათის მიხედვით სასჯელისა თავის თავზე უნდა გზნობდნენ, თუ ისინი დანაშაულს ჩაიდნენ, ისინი აუცილებლად დაიჯებიან და აქ არ უნდა კონდეს არაფერს მნიშვნელობა არც მათ ეთნიკურ წარმომავლობას, ყველა ადამიანი ერთნაირად აგებს კანონის წინაშე და თანასწორია. და კიდევ ერთი საკითხი აღმასრულებელ და საკანონმდებლო ორგანოში საინტერესოა, როგორ გადანაწილდება თანამდებობები, ამას უკვე ძალიან ბევრს აუბრობთ, ბევრი ინფორმაციაც გახდა ცნობილი, რამდენად შეესაბამება რეალობას, ამას უკვე გავარკვევთ ალბათ ხალ პოლიცაბჭოს სხდომის შემდეგ. მანამდე მაინტერესებს თქვენ რამ დაადასტურებთ თუ არა იმ ინფორმაციას, რომლის მიხედვითაც ფრაქცია ქართული ეცნობის თავმჯდომარე. მანამდე მე უნდა გკითხო, თქვენ ნამდვილად იცით რომ ხვალ იქნება პოლიცაბჭო? არა, არ ვიცი. ამიტომ შესაძლებელია ხვალაც არ გამიმართოს პოლიცაბჭო, ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, რამდენად ამ გადაწყვეტილებების კონტურებზე ჩამოყალიბდებით. ამიტომ ამ ინფორმაციასაც კი ვერ დაგიდასტურებთ. ამ დღეების განმავლობაში წეღანას თქვი, გვიწევს მობუდიშება ჟურნალისტებთან, რომ კონკრეტულ ინფორმაციას ვერ ვაწვდით, ხოლმე ხოლმე გამომდინარეობს იქიდან, რომ ამ ყველაფერს აქვს რამდენიმე ეტაპი. ჩვენ ახლა რამდენიმე დღის შემდეგ, როდესაც გავახმოვანებ ჩვენ გადაწყვეტილებას, ეს იქნება გადაწყვეტილება მხოლოდ კანდიდატურებთან მიმართებაში, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ამას ამტკიცებს საქართველოს პარლამენტი. ანუ ეს იქნება მხოლოდ წინა ეტაპი. გასაგებია ჟურნალისტების კანდიდატურებით საინტერესოა. კი ბატონო, კანდიდატურებით საინტერესოა, ამაზე სანამ ბოლომდე არ ჩამოყალიბდებით ჩვენ კონკრეტულ პასუხს, ამიტომ არ ვიცით. არის შემოთავაზება. ამიტომ შეგვიძლია მხოლოდ ის გითხრათ, რომ ყველა კანდიდატურა იქნება ძალიან ღირსეული და მხოლოდ საჯარო ინტერესებიდან გამოვალთ მათი შერჩევის დროს. არ პასუხობთ. შემოთავაზება ვისთან? თქვენთან. ჩემთან? დიახ. ფრაქცია ქართული ეცნობის თავმჯდომარეს. სხვადასხვა კონსტატაციები იყო და მე ვფიქრობ, რომ ამაზეც ისე ჩამოყალიბდებით, რომ ჩემი შესაძლებლობები მაქსიმალურად გამოიყენო საქართველოს პარლამენტში. მხოლოდ საქართველოს პარლამენტში. არ იქნება, ველოდებით. თუ ჩვენ კონტურებზე ჩამოყალიბდებით და უკვე პოლიცაბჭოსთვის წარსადგენი პროექტი გვექნება გადაწყვეტილებებთან მიმართებაში, მაშინ კითხვა რა და არა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. 20:30 შეკითხვის მამუკა მდინარეძე პასუხობდა. ასეთი იყო 3 ნოემბრის 20:30, ყოველდღე 24 საათის განმავლობაში. რეპორტაჟების და დღის ყველა სიახლის ნახვის საშუალება გაქვთ საინფორმაციო სააგენტო 20:30-ის გვერდზე 20:30.news. რეპორტაჟების ნახვა ასევე შეგიძლიათ MyVideoG-ზე 20:30-ის ოფიციალურ გვერდზე. მე მაკასინცაძე ვარ და ხვალამდე გემჯდობებით დროებით.